რა შეიძენ TL გრუპის სადგომზე 9500 დოლარად? ეს არის 2017 წლის Lincoln MKZ ჰიბრიდი. 2.0 ჰიბრიდის Ford-ის ძალიან გამძლეძრავი, რომლის გაფუჭებაც ფაქტიურად შეუძლებელია. რაც შეეხება ვარიატორის ტიპის გადაცემათა კოლოფს, ძალიან ბევრი ხმები დადის, თუმცა ეს ნახევრად სიმართლეა, ნახევრად არა. ამ ვარიატორის ტიპის კოლოფისთვის აუცილებელია ყოველ 30,000 კილომეტრზე ზეთის შეცვლა. დანარჩენი კუთხით ეს საკმაოდ გამძლე და მუშა გადაცემათა კოლოფია. ავტომობილს აქვს 185,000 კილომეტრი ორიგინალი გაბენის, ჩამოვიდა საშუალო დონის დაზიანებით, დაზიანება იყო ცხვირის არეში, შეიცვალა ორივე ფარი, კაპოტი და ეკრანი. ამ ავტომობილის წვა ქალაქშიც და ტრასაზეც შეადგენს 6 ლიტრს. ულამაზესი და დახვეწილი წინამხარე და ულამაზესი წინა ლედფარები, რომელიც საჭის მოხვევისას დაყვება საჭის. უცნაური და უზარმაზარი უკანა ლედფარი და უკანა პარკინგ კონტროლი. საბარგული იღება და იკეტება ღილაკით. ბრმა ზონის სენსორი და ჭკვიანი გასაღები ოთხივე კარზე. საკმაოდ დიდი ადგილი უკან, ლუქი და ჭიქის ჩასატები. ელექტროსავარძლები მეხსიერებით და საჭე რეგულირდება ელექტრონულად. წინა სავარძლების გათბობა, გაგრილება და უკანა ხედვის კამერა. ეს იყო 2017 წლის Lincoln MKZ 2.0 ჰიბრიდის ძრავით 185,000 კილომეტრი გარბენით. ავტომობილი არის განუბაჟებელი, ფასი კი 9500 დოლარი.